მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენს წინაშია ოშო ძენ ტარო და ჩვენ უნდა გავშალოთ ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე, ის რაც უნდა იცოდეთ. ესე იგი, ვეკითხეთ ოშო ძენ ტაროს ინფორმაციას, რომელიც შეიძლება წუთი წუთზე მოხდეს. Რა მოიჩქარის თქვენკენ? Რა მოიჩქარის? აბა ვნახოთ. Რას უნდა ელოდოთ? Წუთი წუთზე, დღე დღეზე, რა შეიძლება მოხდეს? აბა ვნახოთ. Დღეს საერთოდ რას ელოდებით? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Ბოლოს შედგება ესეთი პროგრამა და მოგაწოდებთ იმ პროგრამას. Ესე იგი, რას უნდა ელოდოთ? Რა მოიჩქარის თქვენკენ, თქვენ ცხოვრებაში? Როგორ გხედავთ ეხლა? Ნახოთ აბა, ეხლა როგორ გხედავთ? Ეხლა როგორ გხედავთ, ნახეთ. თქვენ რაღაცას აცნობიერებთ, რასაც ამდენხანს ვერ ხედავდით, თქვენ ეხლა ამჩნევთ რაღაც თქვენს ურთიერთობაში, თქვენს ცხოვრებაში. ამდენხანს იყო ეს ინფორმაცია რაღაც თითქოს დაფარული, თითქოს ეხლა თვალი აგეხილათ. Da, დაინახეთ, რომ ილუზიის მიღმა იყავით, ილუზიებში, ასე ვთქვათ. თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი იწყება. Ახალი ციკლი. Ნერვიულობთ. Ნერვიულობთ რაღაცასთან დაკავშირებით. Შფოთვები გაქვთ ესეთი, მოუსვენრობა გაქვთ, რომ ისე არ მიდის საქმე, როგორც თქვენ გინდათ. Მაგრამ თქვენ ხომ იცით, რომ თავარია ჯანმრთელად ვიყოთ, კარგად ვიყოთ და ყველაფრიდან არსებობს გამოსავალი. Ეს უნდა გახსოვდეთ. Და არის კიდევაც გამოსავალი. Რვიანი აქ ჩანს რაღაცა სიტუაციასთან პირისპირ დადგომა, პირისპირ შეხვედრა, საუბრები, დიალოგი, რაღაც სიტუაციის გარკვევა. თქვენი სიმამაცე ჩანს აქ, თქვენი გაბედულობა ჩანს, გამბედაობა, ასე ვთქვათ. Და აი ამ გამბედაობით ძალიან ბევრს მოიგებთ. Თქვენ თავს ეკითხებით, რა ვქნა, ეს გამოიღებს თუ არა ნაყოფს? კი თუ არა, კი თუ არა, კი თუ არა, აბა ვნახოთ, კი თუ არა, პერსპექტივა. პერსპექტივა. თქვენ ცხოვრებაში დგება სიტუაცია, როცა აი რაღაც თავს აღწევთ, რაღაც თითქოს ერთფეროვნებას, თითქოს რაღაცა გაუგებრობას. Და აი ამდენ ხანს იცით, რაღაც ილუზიაში იმყოფებოდით, ილუზიაში ამჯობინებდით ცხოვრებას და ეხლა ყველაფერი უფრო სხვანაირად იქნება. Შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენს წინაშე ცხოვრება გადაიშლება მთელი თავისი პალიტრით, მთელი თავისი კარგი შესაძლებლობებით. თითქოს თქვენ ამას იმსახურებთ. სამყარო თქვენს გვერდით არის, თქვენთვის. Და გიგზავნით ყველაფერს კარგს. Აბა სიტუაცია. აი კი ბატონო, ნახეთ, აი აქ ჩანს თქვენი სულის წრთობა. თქვენი ანგელოზი. Ძალიან ჯიუტად მიემართებით წინ, როგორც იცით, როგორც ძალიან მიზანდასახული ადამიანი ხართ, ძალიან ამბიციური ადამიანი ხართ, რასაც იტყვით იმას ასრულებთ. Და ცოტა იყოს არ უგდებთ ყურს თქვენს ფარველ ანგელოზებს. Აი ეს არ უნდა გააკეთოთ. შინაგან ხმას უნდა მიაქციოთ ყურადღება. იცით როგორ არის? აი დაუშვათ თქვენსავ შეეკითხეთ. Მე რომ ამ სიტუაციაში შევდგა ფეხი. თქვენსავ შეეკითხებით ჩუმად. Მე რომ ამ სიტუაციაში შევიდე. Როგორ ვიგრძნობ თავს? Და წარმოიდგინეთ, დახუჭეთ თვალები და წარმოიდგინეთ ის სიტუაცია, ხო? ყველანაირად. Мере შემდეგ იმისი ნაბიჯები, შემდგომი ნაბიჯები, როგორ შეიძლება განვითარდეს ეს სიტუაცია, ხო? აუცილებლად თქვენი შინაგანი ხმა გეტყვით, ან კის, ან არას. ან შეგაჩერებთ, ან მიგიშვებთ. გესმით? Აი ამ შინაგან ხმას მიაქციეთ ყურადღება. Თუ თქვენი შინაგანი ხმა გეტყვით, რომ შეიკავე თავი, უნდა შეიკავოთ თავი. Თუ გაგიშვებთ, მაშინ შეგიძლიათ თავისუფლად იმოქმედოთ. Უბრალოდ საკუთარ ხმა საკუთარ ინტუიციას უნდა მიაქციოთ ყურადღება და ეს უნდა ისწავლოთ. Შემდეგ სიტუაცია, რომელსაც თქვენ ელოდებით, აბა ვნახოთ. სიტუაცია, რომელსაც ელოდებით, შეიძლება ითქვას, რომ თქვენ
elodebit situațias, romelic, tu ești zamsa hurebulat, moi povet, da, tu ești imsa hurebulat amas, ai am ședex. Da, ești de ghi, aris, mici trogori, alenele, tu ești cu isas avlebeli, arăți, are ședex în audilat arăți. Ai mehla gaciunea, dacă am nahot, și vei ghit hot oșotin daros, ședex, rogor hetas, ședegi. Ședegi, romelic, muachtens, tkvenic, horebis, gasup, tavebas, warhopiti, ela prisagan, ela prisagan, tkvenic, horba, jitleba, ahali et api, ahali et api. Gasup, tavebachteba, rogor, biovelis, donese, a se o pizicuris, heulis, donese. Vergeți cu toam, este gasul tău, ba ikneba ძალიან ესეთი მსუბუქი თქვენთვის გადასატანად, მაგრამ ღირს. Ამ გასუფთავების მერე ვნახოთ აბა რა გელოდებათ თქვენი ისეთ განახლება ხდება, განახლება ბიოველის დონეზე, ენერგეტიკულ დონეზე და ვნახოთ აბა თქვენი წარმატებები, ნახოთ, წარმატებები ნახეთ. Როგორი da balanse bachte ba energeticuli, da balanse ba energie vis. Es pala persia isaheba, cariera, business, finanțe, și era durtir tobașița isaheba. Es și gândire de a scrie note și ei nahotez informație. Titoul argani și ei țas unicalor informația. Es are etgari programa. Modite hlașeve, că tot razedat, zirita dat sau obrobtice. Ristri sunt ai pot cu zat. Ramuici care este crenken. Ai șelbăți utițuțe, șelbăți retreze. Ert cu ira și da, se șemde. Magram upro ai ramuici care sunt ramodis. Ra energeticul velzga de hart. Odit cerșeve, că tot cu ani energeticul veli. Rugorhe, da, cu ani energeticul velz. Rugori veli, gaut. Veli, romelic arziseti, ასე ვთქვათ, dalhenilia. Arziseti dalhenili. Ak chans, fizicul de sulieri, ganstebi. Ai nahe, fizicul de sulieri, ganstebi, romelic, saciroeps, movlas, moperebas, gangurnebas, kismit, gangurnebas, simșvides, simșvides, moitrovs, tkveni organismi. Abav nahot, ramuici caris. Ramoichkari, germev nahav, tav suplebas miucem. Moichkari situația, romelzedat, auzilebat un adapicrtet. Auzilebat un adapicrtet, șeileba, ragați, setim, stari, nabici, gadat, gat. Amitom, la nerat, ați undat, onet. Tko e rogore lodebit, am situația. Rogore lodebit, nahet. Minda litra tot, tko e mrzenia, damiani, zandevit, razat, zahan, vam, bopti, zuzat, șinagan, hmas, usment, șinagan, intuiția. Tkven gaqt kargi intuitsia. Raz mogitant es ai raz moichkaris tkvengen, raz mogitant. Aba vnakhot es chota ertkvari stresia, aba vnakhot rogori stresia es sasiharulo tu sevdiani. Aba vnakhot me titon vnakhav jer. Stresia. Stresii, romelic, cotarikos, dagabneft, ragaca kaos shegiknit gonebashi, da aricit rogor moikcet. Ai, ehla ki shemizlia gachueno tamamat stresii, romelic, ahali khedva, ahal khedvas gamoizuos tkvenshi, ragac akhleburat dainakhavt situatsias, da razac akamde, rogorc akamde tskhovrobdit, kho? Ai, tkven moi survet, tkveni neba ikneba, tkveni survili rom ahleburik zid ganagrzot tschovreba. Vnakhot gamartleba tkven tschovrebashi rogor khteba, gamartleba. Tkveni shesadzleblobebi aris zalyan didi. Zalyan didi. Tavaria tkvianurat gamoiqenot es shesadzleblobebi. Art zalyan magla araprindet, kho, tsarmatebis mopovebis shemtkhovashi. Ar da gavitsqdet rom rats upro magla aprindebit. Mere შეიძლება დაკარგოთ ეს ზომის ზომიერების შეგრძნება და უკან დაბრუნებაზედაც უნდა იფიქროთ. Იქნებ დაგჭირდეთ, ხო? ხო ესეა. Ამიტომ ზომიერება ყველაფერში, წარმატებაში.
და ყველაფერში სამყაროს უყარ ზომიერება. ზომიერების კანონი, დაუწერელი კანონი. Ეს არ უნდა დაგავიწყდეთ. Ვნახოთ, რას გიმზადებთ მომავალი. Მომავალი რას გიმზადებთ? Მოგიწოდებთ, რომ იყოთ ფრთხილად, ცოტა ისეთი ადამიანების მიმართ, რომლებიც ამზადებენ ერთგვარ რაღაც ხაფანგს თქვენს მიმართ. Შეიძლება მამაკაცის სახით გამოჩნდეს პიროვნება, რომელიც გეტყვით, რომ მე შენი ერთგული ვარ, მომყევი მე შენთვის ყველაფერი კარგი მინდა, ძალიან ისეთი ლამაზი მშვიდი სახით გეუბნებათ ამას, მაგრამ გულის სიღრმეში სულ სხვას ფიქრობს. Აი ამ ნიუანსებში იყავით ფრთხილად. Თქვენი ჰარმონიული სიტუაცია ჩანს, თქვენი მოტყუება არც ისეთი ადვილი არ არის, შეიძლება ეს იყო წარსულში უკვე, მაგრამ თქვენ ეხლა თავს გრძნობთ ძალიან კარგად, ძალიან ჰარმონიზირებულად სამყაროსთან, თქვენ წარმატება გელოდებათ. დიდი წარმატება გელოდებათ თქვენ. Ესე იგი, რაც შეეხება ამ ადამიანს, აი ამ პოლიტიკო, თქვენ ერთგვარ პოლიტიკას რომ ატარებს თქვენთან, ხო? Თავის აზრებს გახვევთ თავს. თავის აზრებს. Უნდა რომ ისე მოიქცეთ, როგორც მას სურს. აი ეს აკონტროლეთ. Უნდა რომ რაღაც თავისი მიმართულებით წაგეყვანოთ. Ამ დროს თქვენ ძალიან კარგი აზროვნება გაქვთ თქვენი. Მინდა გითხრათ, თქვენ არ გჭირდებათ აი ასეთი ადამიანის აზრები, რომელიც უფრო თავის თავზე ფიქრობს. ნახოთ ახლა მომავალს როგორ ხედავს უშოცენტარო. აი ნახეთ როგორ ხედავს. Როგორ ხედავს, იცით რა არის? Მეთან გარიდებთ ამ არკანებს და ჯერ მე ვნახულობ, იმიტომ რომ მინდა რომ კარგი ინფორმაცია მოგაწოდოთ და არ დაპროგრამდეთ. Აი ნახეთ როგორი კარგი მომავალი გელოდებათ. თანამონაწილეობა, მეგობრული კონტაქტურობა, სამყაროს თანადგომა, ენერგიები, ოთხიანი, დაბალანსებული ენერგიები გაქვთ. თქვენი წარმატება. თქვენს წარმატებას როგორ ხედავს? Თქვენს წარმატებას. Თქვენ წარმატებული ადამიანი იქნებით, ნახეთ. Სამყარო თქვენს გვერდით არის. ეს არ დაგავიწყდეთ. სამყაროს უყარხართ თქვენ. სამყარო ზრუნავს თქვენზე. აი ეს ჩაიბეჭდეთ თავში. თქვენს თავს უთხარით. სამყაროს უყვარ ვარ მე. სამყარო ზრუნავს ჩემზე. ეს არა მარტო თქვენ ვიზიტას თქვათ, რეზონირდა ეს ინფორმაცია, არამედ ყველას გეუბნებით. ეს არის ერთგვარი აფირმაცია სასარგებლო ძალიან და შეიძლება იყოს ლოცვის ტოლფასი. აფირმაცია, რომელიც დღეში რამდენჯერმე გაიმეორეთ, როცა გაგახსენდებათ. სამყაროს ზრუნავს ჩემზე. სამყაროს ვუყვარ ვარ, სამყაროს ზრუნავს ჩემზე. სამყარო მასულდგმულებს, სამყარო მაძლევს ენერგიას. Სამყარო მაძლევს ყველანაირ სიკეთეს, სამყარო მაძლევს ჯანმრთელობას და ასე შემდეგ. ვისაც რა პრობლემა აქვს, ხო? აი იმაზე უნდა თქვა, ის დაუკავშირეთ აი ამ ფორმულას. სამყაროს ვუყვარ ვარ მე. სამყარო მაძლევს წარმატებას. აი ეს აფირმაციები ჩამოწერეთ და გაიმეორეთ დღეში რამდენჯერმე. და ბოლოს, რა მოიჩქარის წუთი წუთზე? ჯერ მე ვნახავ თქვენი ნებართვით. Სასწაული გადასარევი არ განიამოვიდა თქვენთვის. Რა მოიჩქარის წუთი წუთზე? ეს არის სიუხვე. სიუხვე, მადლი, სამყაროდან მადლი, დიდი მადლი, ყველანაირად, ყველა სფეროში გამართლება. გამართლება ყველა სფეროში, ხალხო. რა კარგია, როცა აი ამ შეკითხვაზე აი ასეთი ძვირფასი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. მე ყოველთვის მიხარია, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის და ვიცი რომ თქვენც გიხარიათ. ეს არის კმაყოფილება და სხვათაშორის ისეთი ადამიანი, აი ეს. ისეთი ადამიანი, რომელსაც ხიბლი არ ახასიათებს. ამ ადამიანს გამოუცდა ყველაფერი. ცუდი, ცუდზე ცუდი, კარგი, კარგზე კარგი, მაგრამ ხიბლში არასოდეს არ ჩავარდნილა და არის გაწონასწორებული. სწორედ აი ასეთი ადამიანი მიაღწევს ძალიან ბევრ ამეს, რომელიც წარმატებულია და თან თავმდაბალიც არის. ხო გესმით, რასაც ვამბობ? თავმდაბალი, წარმატებული ადამიანი. ასეთ ადამიანს ყოველთვის ექნება და ექნება სამყარო, ყოველთვის მიაწვდის მას მადლს, წარმატებას, მეტ და მეტ სიკეთეებს.
ამიტომ გეუბნებით რომ თქვენი შესაძლებლობები რომელიც აი აქ გამოჩნდა აი ნახეთ თქვენი შესაძლებლობები არის ძალიან მაღალი უბრალოდ არ დაგავიწყდეთ რომ ძალიან მაღლა არაფრინდეთ ზომიერება დაიცავით ზომიერება მიღწეულ წარმატებას სჭირდება ზომიერება აი ესეთი ინფორმაცია იყო ჩემო კარგებო ნახეთ რა კარგი აქედან შემიძლია რამდენიმე არკანი ამოვარჩიო როგორც პროგრამა ისე აი ესეც ძალიან კარგია ესეც ძალიან კარგია აი ცალ-ცალკე გაჩვენებთ და შეგიძლია დასკრინოთ და მედიტაცია ჩაატაროთ აი ამ არკანებზე ჩაუღრმავდით დააკვირდით თითოეულ არკანს ნახეთ რა მშვენიერი რა სილამაზეა ჩაუღრმავდით ამ შინაარს რასაც ხედავთ ხო აი ეს არის მაგალითად ბედნიერება აი ეს კოსმოსიდან სამყაროდან გადმოდის მადლი ადამიანზე ეს არის წარმატების და დელფინები ეს არის წარმატების ინფორმაცია ის შუა კიდე ეს როგორც გითხარით ეს არის ბუდა კმაყოფილი მაგრამ არა ხიბურში ჩავარდნილი პირიქით სამყაროსთან ჰარმონიაში მყოფი ეს კი ჰარმონიაში მყოფი სამყაროს ენერგიებთან აი სამი არკანი და კიდევ გაჩვენეთ შემდეგ სამს აი ესეც მაგრამ წინა სამი ჯობდა აი ესეც ნახეთ სამყაროს თანადგომა როგორი გაქვთ ეს კიდე ახალი ხედვა და ბედნიერება ვარსკვლავები საერთოდ ბედნიერებას ნიშნავს ტაროში და აქ კი შინაგანი ხმა და აგრეთვე ფიქრი ნუ ფიქრის გარეშე ხო არ შეიძლება უნდა ვიფიქროთ აბარა მერტმარისთვის მოგცა გონება ნაბიჯი არ გადადგათ ისე რომ არ გათვალოთ წალქვეშა დინებები და ასე შემდეგ აი ეს ორი პროგრამა ასე ვთქვათ სამ-სამი არკანით შედგენილი დასკრინეთ შეინახეთ ვინც ვერ მოასწრო გადაახვიეთ ვიდეო დასკრინეთ და შეინახეთ მობილურებში რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს აი მოსალოდნელ სიტუაციას და მიმართებაში რასაც ელოდებით თქვენ აი წუთი წუთზე შეიძლება დღეს შეიძლება ხვალ აი ეს იყო ესე იგი ოშო ძენ ტაროსგან ინფორმაცია და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე რაც უნდა იცოდეთ რაც უნდა მოხდეს წუთი წუთზე რაც მოიჩქარის თქვენკენ და ლაიქეთ ვიდეო მოიწონეთ ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს მიმართ ა თქვენთვისაც აუცილებელია როგორც აი ამ შვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის და ჩემთვისაც რა თქმა უნდა სამოტივაციოდ რომ განვაგრძო მუშაობა თქვენთვის თქვენს გასახარად პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს რომელიც წერია ვიდეოს ქვემოთაც და იქ არის მითითებული აპლიკაციები სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოს არის საშუალებით 599577343 599577343 დამირეკეთ დამიმესიჯეთ თქვენთვის გაიშლება ვიდეოს არის საშუალებით ტარო და თქვენ გეცოდინებათ თქვენსავე შეკითხვებზე თქვენსავე შერჩეულ თემატიკაზე თქვენ მიიღებთ ინფორმაცია თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა ბედნიერება კარგატყოფნა და ღვთის ფარველობა ბედნიერი დღეები ქონოდეთ ჩემო კარგებო მომავალ შეხვედრამდე